საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს კვირა საკმარისზე მეტად ცხელა, თუმცა რუსთავი როგორც ყოველთვის თქვენს კარგ განწყობაზე იზრუნებს, რა თქმა უნდა და სიგრილეც წამოვა, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ცხელი, მხურვალე და თქვენთვის საყვარელი სტუმრები გვყავს, მაინც შევეცდებით, რომ იუმორით გაგიხარისოთ დღევანდელი საღამო. მოკლედ, აი, არ ვიცი, რაც თავი მახსოვს, ეს არაჩვეულებრივი ოჯახი მე მახსოვს და მინდა ეხლა ისინი, ასე ვთქვათ, იუმორში დავტესტო. დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი იქნება ისე მაგრად და რა თქმა უნდა, მათ სიმღერასაც მოისმენთ. მოკლედ, სტუდიაში მინდა მოვიწიო დავით გეგელაშვილი, ინგა ბერაძე და გიგი გეგელაშვილი. ინგა ბერაძე და დავით გეგელაშვილი ცოლ-ქმარი არიან. იგი გეგელაშვილი კი მათი ვაჟიშვილია. ინგა და დავითი თავიდან სიმღერებს ქმნიდნენ. შემდეგ გიგი შექმნეს და ახლა სამივე ერთად ქმნიან შესანიშნავ განწყობას. ოჯახი მთლიანად მუსიკალურია. გიგის სამუსიკო სკოლაში სიარული ეზარებოდა და მუსიკის სასწავლებლად სახლში დადიოდა. ისეთ გემრიელ ანეკდოტებს ყვებიან, ნერწყვი მოგადგებათ. თუმცა ანეკდოტების ჭამას მაინც მათი მოსმენა ჯობია. ბერაძე გეგელაშვილებმა სიმღერებითაც გაგვანებინეს. თქვენ წინებივრეთ, თქვენი რამის. ეს რუსთავი 2 და ანეკდოტების შოუ. თუ მენდობით, ნუ გადაგდავთ სხვა არხზე. და თუ არ მენდობით, დარჩით ჩვენთან და გადამომეწმეთ. ეთილი იყოს თქვენი ფეხი, მოგესალმებით, მოგესალმებით. გამარჯობათ. აი, ეს არის ოჯახი. აი, დამთავრდა. ესე იგი, ისეთი ბედნიერებაა ჩემთვის თქვენი სტუმრობა, რომ ცოტა მეუხერხულება აუხსნა რა. რატო? აი, მთელი ჩემი ხა აი სულ მახსოვ ხართ რა და რაღაც ძალიან შინაურები ხარ. მთელი ქვეყნისთვის და არა მარტო ჩემთვის. ჩვენთვისაც პატარა. ეს მთელი თქვენი შემოქმედება დედაშვილის ამბავი განსაკუთრებით არ მიწეს ახლა მამა, მაგრამ ესია. მამას უჩართული იყო ყოველთვის. თქვენი დამსახურება ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, აბარა. ძალიან ჩანს თქვენი დამოკიდებულება ერთმანეთის მიმართ. და განსაკუთრებით მაშინ, როცა ასე ვთქვათ, მე და დედა მარტო დავრჩით სამწუხაროდ, ძალიან ესე ვიგრძენი ეს რაღაცნაირად თითქოს გადამდები იყო ეს თქვენი ურთიერთობა ერთმანეთს და მე მინდა რომ ყოველთვის ასე იყოთ. იყავით ბედნიერები, ჯანმრთელები და დიდხანს იყავით. ეხლა მე არ დაგიწყებთ დაძალებას გიდა თუ არა, აი ეხლა აქ ისეთი იუმორი. ალბათ თქვენი ამბები, მაინც რაღაცა კონცერტები იყო, რაღაც შეპეები იქნებოდა მარტივად. მოდი უბრალოდ ვილაპარაკოთ თქვენზე, მე დაგეხმარებით, გიკარნახებთ და რა ვიცი, მე მგონია რომ კარგი გადაცემა გამოგვივა, დარწმუნებული ვარ. მეც ესე მგონია. რომ გვითხრათ რა თქვენ შესახებ, ეხლა რა არის ახალი, რა ხდება თქვენსკენ. სულ ისეთ ასე ვთქვათ რეჟიმში ბრძანდებით ყველანი, რომ სულ სიახლებია ხოლმე თქვენსკენ, მაგრამ ან კონცერტი ხო არა. ხო, იცი როგორ არის, ანუ დღევანდელი მაჩვენებლით, ანუ სულ რაღაცა ეს კონცერტები, სულ გადარბენები, აი ხა ხო გვაქვს ეს გადაღება რა, აქედან მივდივართ მე და ინგა კონცერტზე კიდევ და სულ ეს რეჟიმი და ეს მუდმივი ის არის ძალიან კარგი რეალურად რა, მაგრამ მთელი ამბავი რაში არის, რომ ჩვენ დიდი ხანია უკვე ვემზადებით ჩვენი სოლო კონცერტისთვის, კიდევ უფრო კარგი რაღაცაც იგეგმება ამ სოლო კონცერტის სახით. წლებია ვემზადებით. წლებია, ხო, სხვა წლებია ვემზადებით, იმიტომ რომ მე ხო ჩემი ჯგუფის ვყავს სინათლის წელიწადის, აი სიმფონიურ ორკესტრებთან სადაც ვაკეთებთ კონცერტებს მთელი ამბავი და მე ძალიან კარგად ვიცი ეს ყველა. ხო და ძალიან გვინდა რომ ანუ რაღაცა ორგანყოფილება შედგეს, ანუ რაღაც საინტერესო კოლაბორაციული პროექტი. რაც ემზადებით ამ კონცერტს. რამდენი გამოდის რა? არ იტყვის. არ იტყვი. რაც ერთად. რაც ხო, რაც ანუ მოღვაწეობა.
ჩემი სასცენო მოღვაწეობა არა, 50+. არა, მე ვიკითხე, ახლა მე კახელი კი ვარ, მაგრამ ჯელტმენი ვარ, ამას როგორ ვკითხავდი კაცო. მე ვიკითხე სოლო კონცერტისთვის რამდენ ხნიანი მზადება არის? აჰა, 2 წელი, 3 წელი თუ რამდენი ხანი ამზადება? ჩვენ შემთხვევაში დავიწყეთ ამაზე ფიქრი ჯერ კიდევ პანდემიამდე. მე მოგვისწრო ამ პანდემიამ, 3 წელი რაღაცა ისე ჩავიკეტეთ 2-3 წელი და ახლა ვფიქრობდით, რომ ისევ დაუბრუნდით ამ თემას, რა თქმა უნდა, ძალიან გვინდა, რომ ჩვენი ამდენი წლის მოღვაწეობა სასცენო ახლა ფილარმონია იკეტება და ახლა ფილარმონია იკეტება თურმე. ხარობთ, ხო? თუ მე კიდე თუ ცოტა ხნით გადაიწევს სავარაუდოდ, იმიტომ რომ რაღაცა საორგანიზაციო საკითხები ვერ მოვასწარით რაღაცა და უკვე ესია კაცო, პროფესიონალებთან რო გაქვს საქმე. ესია, ამას უნდა დრო უნდა დღეში ესეთი რაღაცები არ გამოდის თუ კი გინდა რომ რაღაცა გრანდიოზული და ძალიან მაგარი მიიღო რა ყოველთვის ესეა ეგარი რა ეხა ერთ სიმღერა ჩავწერე და მე მომიდა კონცერტი სოლო და აგერ ხალხი ჩემ თავზე ჯობია თქვა ვინმე ვიდრე დავასახელო ამიტომ ისეთი ის უნდა რა ძალიან შრომატევადი ამბავი არის და წარმატებას გისურვებ და იმედია რომ დამპატიჟებთ არა ბილეთის გარეშე ვიყიდი და მოვა. ახლა ამდენი იწვალეთ და რაღაცა აუცილებლად მოხვალთ ჩვენთან. და საინტერესო იქნება რა. მე რაღაცა იცი რა არის მაგარი ყოველთვის ისეთ დროს იყო ხოლმე თქვენი სიმღერები როცა აი რაღაცა თითქოს ჩვენ ქვეყანას ვიჭირდებოდა მაშინ იყავით ყოველთვის თქვენი საქმით აი რაღაცა ჩვენი ქვეყნის სადარაჯოზე. ძალიან აი ამიტომ უფრო მახსოვს რომ ეს დედაშვილის ამბავი სხვანაირი მნიშვნელობის არის ჩვენი ქვეყნის 90-იანებიდან მოყოლებული და ესეთ ბნელ დროში. მე ხა კარგად გამოვიყურები, მაგრამ 62-ისა ვარ. მართლა? არ ეთქო არაფერი, საერთოდ არ ეთქო. რას იზავეს ბოტოქსები რა ამბებია. ხელოვან ხალხსო საერთოდ ამბობე პატა, რომ ასაკი არ ეთქობაო. კი ბატონო. მამაჩემსაც არ ეთქობა, მაგრამ ხელოვანი არის, ბუნებით არის ხელოვანი. ჩემი ასაკი რობით რა გაგიჟდები? მე გინდა გითხრა რამდენს მოგცემდი? აბა. დაახლოებით 65 რა ვთქვი ჩემს. 70-ზე რა სიტყვი? მართლა? არ არის 70. 70-ის ხდები. 8 თვები კლი. 8 თვე, ხო? შენ როგორ მოგდის იცი პატარა ისინი ხოლმე რა პატარა ბიჭები რო არიან და რაც თავს რო იბერებენ რა ცოტა იქით რო გადიან ხოლმე აი 25-ის რო არის და 27-ის ხდები მალე და რაღაც ბატონო დავით ეხა მე გიყურებ თქვენ და ძალიან შვიდი ადამიანი უნდა ბრძანდებოდი ხო? არა თუ გარეთ ასე იქცევა გარეთ ასე იქცევა ბაბაჩები ისეთი ემოციურია რომ აი ელემენტარულად რომ რაღაც აი ხო გადაღება მიდის ხო რაღაცა და ეს ჩიკა ხო თქვა ესე არის რაღაცა და ეს ხო რაღაცა ესე იყო ანუ რაღაცა აი ყველაფერზე შეიძლება ინერვიულოს რა აი ესეთი ის არის თვითონ თავის სამსახურშიც იმიტომ რომ ყველაფერს პასუხისმგებლობით ესე იგი ძალიან მაგრად მართავთ თქვენ თავს იმიტომ რომ საერთოდ არ გეტყობათ ეს დიდი მადლობა ვერ დავაჭერე იუმორთან დაკავშირებით თქვენი წარმომავლობა გურული მე გურული ვარ გურული ესენი დედით გურულები არიან მამით იმერლები მამით ეხა იუმორთან ვაკაცები მყავს კახეთში ეხლა ჩემი გულის მოსაგებას თუ არა რატო გინდათ რომ პირდაპირ შემაყვაროთ თავი აი კახელები რომელი კახელები მაშინ დავკონკრეტოთ გურჯაიდან თუ არ არის სხვა არაო იცით ესე იგი ამი თელავი ხო თელავი გენაცვალეთ ესე იგი თქვენ გინდათ ახლა ჩვენ იუმორში შეგვავალ იქ რა ხდება გურჯაანსა და თელავის შორის მე კი არ ვიცი საზღვარზე ბაჭია თავს იკავს კი აქ მესროლეთ ნუ ეგ ისეთი რთული თემა რაღაც გამიგია და კიდევ არ ეგეთი რაღაც იცი რა მე ძალიან ვცდილობ რა ყოველ შემთხვევაში 24 თუ 23 წელია სატელევიზიო სივრცეში ვარ და დღიდან გამოჩენისა ვცდილობ ამ დიდ შერიგებას შემორიგებას ბოლო პერიოდი ეხა როლანდო ქროპინიძის დახმარებით ის გურჯაანელია ისა რაღაცა მე მგონი გამოდი ყოველ შემთხვევაში აღარ მერჩიან რომ ჩავდივარ ხოლმე რა ხუმრობით რა თქმა უნდა ყველას მოვიკითხავ დაუბრუნდეთ იმერეს და გურიას არ უნდა იქონდეს ცუდად საქმე იუმორთან
ჰუმორთან არ გვაქვს თუდად საქმე, უბრალოდ ჩვენ ასე მოლაპარაკე ჟანრში ცოტა მე პირადად თორე გიგი არა. ხო და გიგი მაიღოს თავის თავზე დახმარება. აქ ყველაზე მაგარი გურუ ამ შემთხვევაში არის მამაჩემი. აი რატომ ვიგძე? მე ჩავერთო ვიყო კი, პერიოდულად, აბა რაღაცები რაც გამახსენდა საიტზე. ესე იგი, ვილაპარაკეთ, რომ ასაკის მიუხედავად კარგად გამოვიყურებითო, ტექნოლოგიები წინ წავიდაო და ჩვენ გადაცემაში შესაბამისი ამბავი გვაქვს.